სადაც საქართველოა არის არ დაიდარდო და იქ სადაც ინტერნეტი ასევე არის არ დაიდარდო და გადაცემა რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ და ტრადიციისამებრ ამ საათშიც ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას. ესეთი დაუსრულებელი გადაცემა გვაქვს ხოლმე ყოველ პარასკევს და რაც თავია ბევრი ახალი სიმღერის პრემიერა და მსურს წარმოგიდგინონ ჩვენი გადაცემის მორიგი სტუმრები ზაზა, ჭინჭარაული და ასევე დათო ლონდარიძე. მოგესალმებით მეგობრებო, საღამო მშვიდობის და როგორ ხართ ხომ არ დაიღალეთ ლოდინში? არაუშავს, გამარჯობა, მოგესალმებით. დავიღალეთ, მაგრამ ღირდა დაღლად. მოდი ესე ვთქვათ. ესე იგი, ლაივიც გვექნება და ახალი სიმღერითაც გვესტუმრეთ. ახლა რა ხდება პირველ რიგში თქვენსკენ ახალი საინტერესო, რომელიც შეგვიძლია რომ აღნიშნოთ ჩვენს ტალღაზე და ჩემს გადაცემაში. შენ საკმაოდ დაწვრთული ხარ ყოველდღიურად, ხომ ასე იქ რეკლამები? ახლა ხო იცი, ყველაფერი გაჩერებულია, მაგრამ უკვე ნელ-ნელა იხსნება ქვეყანას და რატო აქტიურობ ხოლმე შენ ინტერნეტში ვრცეში? ცოტა ახლოს ვისაუბროთ ზაზა. მაინც გვიწევს რაღაცებზე მუშაობა, მაგრამ ისეთი აქტიური არა როგორც გასული წლები იყო. ხო და როგორ იყო 2020 წელი? იმიტომ რომ კოვიდის პერიოდში არ ყოფილიყარ შენ ჩემთან სტუმრად და მაინტერესებს. არა, ვიყავი. იყავი? ერთხელ ვიყავი. კოვიდამდე იყავი? არა, უკვე იყო. მართლა? აი მე არ მახსოვს. დაუბერდი ზაზა, დაუბერდი. ხო, აღარ ხარ. თუმცა გვემღერება რაც თავარია, იმიტომ რომ დღეს აი ახალი სიმღერა შეიქმნა და ახალი სიმღერა ვის ეკუთვნის? მოკლედ ახალი სიმღერა მუსიკა მეკუთვნის მე და ლექსის ავტორი არის ემიგრანტი ახალგაზრდა პოეტი გურო როყვა. და როგორ მოხდა ეს ყველაფერი? ანუ ამ ემიგრანტთან გადმოგიგზავნა ეს ლექსი? არა, არ ვიცნობდი, მის ლექსებს გადავხედე და ესე შევარჩი, მომეწონა და ლექსთან გამომდინარე ცოტა ესეთი გამოვიდა, მინორული ალბათ. შენ ძირთად მეც მინორული სიმღერები გაქვს. რატო ეხა წინა სიმღერა, რომელიც ნუ არ მახსოვს როდის დავაპრემიერე, რაც უფრო შორს ხარ. საკმაოდ მოთხოვნადია დღემდე ჩვენს ტალღაზე თხოვნებში ითხოვენ ხოლმე, ნუ ეს მინორია თავისთავად. ანუ დღეს კიდევ ერთი მინორი შეემატება შენს რეპერტუარს, როგორც მივხვდი. ხო. კარგი, ლაივში რომ სიმღერას წარმოგვიდგენთ? ლაივში მოვედი მოკლედ სოფლიო გიტარისტთან ერთად, დათოსთან ერთად. და დათო გაგვესაუბრე შენც, მოდი. აი ეს წარმოადგენ ხოლმე და ძირითადად მაინც უფრო მუსიკის თემაში არის ხოლმე, უფრო მეტად აქტიური დათო, ისე არ გვესაუბრებ. რატო? აბა, ამაზე ვისაუბროთ ახლა. გვესაუბრე იმაზე, როგორ ხარ, როგორ განწყობაზე ხარ? კარგი, კარგად ხარ. ცოტათი დაღლილები ვართ, იმიტომ რომ აი აღნიშნა, წაიწოწონა. 8 საათიდან უკვე გარეთ ხარ და ცოტა ისეთი. იცი რა, ცოტა შორს ამბობენ რომ ვინ წოწონებსო, დიდხანს წოწყობს, ასე რომ გააგრძელე წოწონი. ანუ დიდეთ არ მიყვარს. დილის 8 საათი და რა ხდებოდა ახლა გითხარი? 8 საათიდან მე 10 საათზე პირველი მოსწავლე მივიღე და 4 საათამდე მოსწავლეები მყავდა დღის განმავლობაში. რამდენი სტუდია გაქვს თუ სახში ხდება მიღება, ბავშვების მომზადება ხდება თუ ნებისმიერ ასაკის? ხელოვნების სკოლაში. მან თუ ვასწავლე ბავშვებს და ну а ესეთი დატურთული ხები. მე როგორი ბავშვები არიან და როგორი ითვისებენ, როგორი ახალი თაობა, მოდი გითხარი. ფათა შორი ძალიან იჭიერები და აღნიშნო, აი გულწრფელად, აბსოლუტურად უფრო სწრაფად ითვისებენ. მგონია რომ აი ამ ყველაფერს აი ესე აი როგორც ეგრევე იღებენ ამ ყველაფერს და სხვათა შორის ძალიან პატარები, აი 10-11 წელს ვიზეც მეგონა რომ ძალიან გამიჭირდებოდა პირიქით. ისე მოდიან და ჩემთვისაც ძალიან სასწაულია. რამდენი მოსწავლე ყავს საერთო ჯამში? მაოდ ბევრია. ხო არა? პანდემიის პერიოდში არაფერს რო არ ვაკეთებდი. ანუ თქვენი სტუდია მაინც ფუნქციონირებს და პანდემიიდან მიუხედავად? მიცით რა არის? კი, ოღონდ ისე. დისტანციურად. დისტანციურად, ნუ იყო ინტერნეტ გაკვეთილებით და ნუ ისეც რომ ყველანაირი დაცვით და ყველანაირი ხელშეწყობით. გასაგებია, მე ძალიან მიხარია. მე არ ვიცოდი სხვათა შორის, ანუ ესე იგი სულ რამოდენიმე თვია ისე. სულ რამოდენიმე თვია, აი მაგიტო გამომეპარ. ესე იგი ეს ინფორმაცია და მე დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი მშობელი გვისმენს ახლა, ვისაც აქვს სურვილი იმისა, რომ შენთან მოიყვანოს ბავშვი და რეპერტუარი როგორია?
რეპერტუარი. Ну, ქართულზე გვაქვს აქცენტი ალბათ, ხო? იმიტომ რომ ზოგადად ეხა ტენდენცია წამოვიდა იმისა, რომ მხოლოდ და მხოლოდ ქართული. Ара, ну, ქართულს ითხოვენ ამ ბოლო პერიოდში, მაგრამ ჩემთან ეგრე არ ხდება. არ ხდება. Ара. კარგი და დიდებსაც შეუძლიათ ხო მოვიდან ამ სტუდიაში? ანუ ასაკი შეზღუდული არ არის როგორც მივხვდი. 60 წლის ადამიანსაც შეუძლია მოვიდეს. ყველაზე უფროსი რამდენი წელს გავს? 60 წლის. და 27-28 წლის. ახალგაზრდა. ესე იგი, დღევანდელ ჩვენს გადაცემაში დათო გაგვესაუბრა კიდეც და ცალკე ესეთი ლამაზი კომპოზიციაც შემოგვთავაზა. დიდი მადლობა. დღევანდელ გადაცემას მე ვიტყოდი, რომ შეგვიძლია დავარქოთ რაღაცა გიტარასთან, იმიტომ რომ გია ფეიქრიშვილი გვესტუმრა დღეს, ასევე ჯეოპლანეტი ჩამობზანდა გიტარის თანხლებით რამოდენიმე სიმღერა შესრულდა და აი ესე ლამაზად გემრიელად დააგვირგვინა ჩვენი გადაცემა დათო ლონდარიძემ და შენ საბავშვო სტუდიას კიდევ ერთხელ წარმატებები, ბევრი საინტერესო ახალი თაობა, რომელსაც ჩვენ ზრდი და ბევრი საინტერესო კომპოზიცია, რომელსაც ასევე შეასრულებ ჩვენს ეთერში და შექმნი შენი მსმენელისთვის და შენი გულშემატკივრებისთვის და შენი მაყურებლისთვის. ზაზა. დიახ. ზაზა, ეხლა მოდი კიდევ ერთხელ გვიანბე მოკლედ აი ამ ახალ სიმღერაზე, რომელსაც შევთავაზებთ ჩვენს რადიო მსმენელებს. სატელევიზიო პრემიერას გეგმავთ თუ არა იგივე ვიდეო რგოლის გადაღებას, იმიტომ რომ სხვა ვიდეო რგოლებში იღებს, სხვების ვიდეო რგოლებში მონაწილეობას. აი თავად შენი შესრულებით სიმღერაზე აი ფიქრობ თუ არა რომ რაღაცა გარკვეული კლიპი შეიქმნას? არ ვიცი, მიფიქრია, მაგრამ რაღაცა თავი ვერ მოვაბი, მე მგონი ვიდეოს. რატო მე რე ზარმაცი ხარ? ზარმაცები ყველა ვარ, თქვენი ქართველები. არა, მე არა. მოკლედ ეს სიმღერა, როგორც გითხარი, ანუ ეკუთვნის ლექსის ავტორი გურო როყვა. ემიგრანტი. კი ბატონო. მუსიკა გეკუთვნის შენ? მუსიკა ჩემია. არანჟირება ჩვენი დიდი გიორგი დათიაშვილის, რომელიც ძალიან მალე შემოგვწანდება ჩვენ სტუდიაში. და პრემიერა ეკუთვნის არ დაიდარდო. კარგი და სამომავლო გეგმებზე ორი ოდე სიტყვით. სამომავლო გეგმებზე კიდევ რაღაცები დავგეგმეთ მე და დათომ ერთად და ერთი მაინც გითხარი ხა პირდაპირ ეთერში. ეხლა აქვე რომ დაგეგმეთ რომ შემდეგში თამუნიაზე იმღერებთ, ეგ ვიცი. გავიგეთ. კიდევ სხვა გეგმებში რა შედის? სხვა ახალი სიმღერები, ახალი კომპოზიციები რა. ზაზა, არის თუ არა შენს მიერ შექმნილი ახლა როგორც აღნიშნე ამ ახალი სიმღერის მუსიკის ავტორი შენ ხარ და გაქვს თუ არა კიდევ თქვა ისეთი სიმღერები რომელიც შენია და რომელსაც აპირებ რომ აი ესე ნელ-ნელა რომელიც რადიოში არ მაქვს თუ ჩვენთან ელენეთები არის მოგაწოდოთ? არა, როცა მოხო მოიდანე. მოკლედ მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის და გავაჟღეროთ მაშინ სიმღერა სახელწოდებით ლოდინი ქარში. ხო? კი ბატონო. ცადე. და მადლობა კიდევ ერთხელ რომ გვესტუმრეთ და ორივე წარმატებები.